თქვენ გგონიათ ბათუმში ვარ? არა, ეს არის ქობულეთის სანაპირო. მოდით მოგიყვეთ ხუთი საინტერესო ფაქტი ქობულეთზე, რომელიც შენ არ იცოდი. იცოდი, რომ ქობულეთში არის ყველაზე გრძელი სანაპირო აჭარაში. ქალაქს 10 კილომეტრზე მეტი გაშლილი შავი ზღვის სანაპირო აქვს. კენჭოვანი პლაჟი ცნობილია სისუფთავითა და თბილი წყლით. აქ არის უნიკალური კლიმატი, ზღვა და ფიჭვნარი. ქობულეთი ერთადერთი ადგილია საქართველოში, სადაც ზღვის ტენიან ჰავას ფიჭვნის არომატი ერწყმის. ეს კლიმატი განსაკუთრებით სასარგებლოა ფილტვებისთვის. ქობულეთს აქვს უძველესი ისტორია, რადგან იყო კოლხეთის ნაწილი. ქობულეთი კოლხეთის უძველესი ცივილიზაციის ნაწილი იყო. ახლომდებარე ადგილებში არქეოლოგიური ნაშთები და ძველბერძნული არტეფაქტებიც კი მოიძებნება. იცოდი, რომ ქობულეთში არის ველობილიკი, რომელიც ბათუმამდე მიდის. ქობულეთში გრძელდება ზღვისპირა ველომართვის ბილიკი, რომელიც ბათუმამდე მიდის. იდეალურია დილის გასეირნებისთვის. ქობულეთიდან თქვენ მიხვალთ მოკლე დროში ყველანაირ საინტერესო ადგილამდე. ქალაქიდან რამდენიმე კილომეტრშია ქობულეთის დაცული ტერიტორიები, უნიკალური ჭაბრტენიანი ეკოსისტემა, სადაც იშვიათი ფრინველები ბინადრობენ.